გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ვაკეთებთ ანბოქსინგს. ციტრუსისგან გამოვიწერე მაგიდა და სკამი. აბა დავიწყოთ ანბოქსინგი. პირველად ამ სკამს გავხსნით. მოგეხმარეთ მინდა? გაჭერე იმაზე, გათო, მაგრამ დააწვინე. ამან თუ გინდა მოგეხმარება. ეს გაჭერი ჯერ. გათო. მოგეხმარება რაღაცა? ერთი, გიო, ერთი წუთი. აა, გამარჯობა კამერა. მოგეხმარება. გაჭერი, მასე ვერ იძამ. ვიძამთ. გაჭერი. გაჭერი. დეიკავო სინა და გაჭერი. მოიცა. გაჭერი. ეს გაჭერი ეს ბოლომდე. მასენო ცერ. ცუდად შვები ახლა. უყურე, ეს გაჭერი ესე ბოლომდე. აი ასე გაჭერი ჯობს. ჰა ეგრე. შუაში გაჭერი ქლად ბოლომდე და მე შეგვიძლია ეგ. ე აგერა მოაჭერი. ეგ გვერდზე გაჭერი. გაჭერი სკოჩი. აღარა. სკამი. სკამი ეს ეს საზურგე. აგერა ეგენ. ყველაფერი. არ დაკარგოთ. აგერა კიდე. დასა ახალია ყველაფერი. კარგი რა არის? ესე განვესალმე. კაი, ეხა დააწყვეთ მაგი და გავხსნათ მაგიდა. ხუთი კორბალი მოყვა. აა, ვიცი ეგ ისა. აგი არის არ ვიცი რა უნდა ვქნა. ქვებით უნდა იქნა. ნენა ვისწავლით როგორ უნდა ვაჭროთ. ეხა დააწყვეთ ერთად ეს. უკან უნდა იქნა, აგერ დააწყვე ყველაფერი ერთად. ინსტრუქცია ამ ფერია. ინსტრუქცია დამყიდება ჩვენ მაშინ. და როგორ უნდა აწყო? აი, გჭირდება მაგისთვის მან. დასაჭერი? გიო, დააწყვე ყველაფერი ერთად და ეს გავიტანოთ. ის რისთვის არის? ეგა. აა, მაია საწევია. ხოჩ. აჰა. სკამების დაბელა ადრე იქნება. თუ წრეები. აი, ნახეთ აბა. მაქანი უნდა დააბრუნო. აგი. გვაქვს. აგი რისთვისაა? ნახო აბა ინსტრუქციაში. აა, შეხედე როგორ უნდა ჯერ. ამას უნდა დააბნიო. ამას უნდა დააბნიო ჯერ. კორბლები უნდა მთლად პირველად. მერე უნდა მაინც. მოიცა მაგაზე მერე მივალთ. ჯერ ანბოქსინგი გავაკეთოთ ამის. აა, რა ფუფულა ყოფილა. აგი უკვე აა, აგიც კარგია. აგი დედა შეხედე. შეხედე რა ფერია. მოკიდე. მოკიდე. იმაზე ეს მისი ხალისის კარგი ჩანა. აგი უნდა დავა. აა, აგი ადვილი ყოფილა. შეხედე რა ფერი ადვილია. კარგი, დააწყვეთ ეს და ამას გავხსნა გავხსნა. მოიცა არ გახსნა ჯერ. მაგისი დავჭირდება მურღი თუ რაც ქვია არ არა, ვიცი. ეს გამოვიტანე. და ცემად. ისე? მგონი აღარ სჭირდება. მაგიდა ჯერ რო გავხსნათ? ეხლა მოიცა ახლა ჯერ დავიწყოთ მაგიდის გახსნა. ახლა ეხლა ჯერ ეს იყოს აქ. ახლა მაგიდა გავხსნათ. დავიწყოთ. მოიცა ჯერ მოიცა მოიცა. ამელობენ. ესე. დავამატ, არ ჭირდება. ინსტრუქცია დაგვჭირდება. ინსტრუქცია დაგვჭირდება. დავიწყოთ, დიახ. დაბლა უნდა კიდე მეორე მხარეს უნდა. თუ არა, არა. ერთად. წინ ერთიც და გახსნა შეგვიძლია. დააწვინე. დააწვინე. აი, გვერდიდან იხსნება, აქედან იხსნება. ბატონო, ცალე. თუ არა. ერთი სული აქვს, დროდის ჩაიხედავენ რა არის შიგნით და როგორია. ნელა. მართალია. იო, შენ იქედან? მოიცა, მოიცა, მასზე არ ქნა. ამოიღე. ეს დასაწყობი ყოფილა მაგიდა. ესე ჩვენი მაგიდის ფეხები. ინსტრუქცია გვჭირდება. ინსტრუქცია დაგვჭირდება. აგერა, მაგიდა სადაა? აი მაგიდა. აა. ეს ამავიღებ და შენ თვითონ გაწიე? ამას მე ფრთხილად. ეს არის შენი მაგიდა. ახლა დაგვჭირდება. ეხლა ამაში ჯერ კიდე რაც შეხედე? არ ვიცი, მაგრამ ეხლა მეგობრებო, ავაწყობთ ამ მაგიდას და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. მეგობრებო, როგორც ხედავთ, დავბრუნდით ჩვენი აწყობილი მაგიდით და სკამით. ეს მაგიდა ერთადერთი მომწონს, იმიტომ რომ აქვს მყარი, არის მყარი და აქვს რკინის ფეხები. კიდევ იმიტომ მომწონს, რომ აქვს ლამაზი ხის ზედაპირი და აქვს კარგი ტექსტურა ამ ხეს თვითონ. ახლა მინდა გელაპარაკოთ სკამზე. სკამს აქვს ისეთი უკანა მხარე, რომელიც უშვებს ჰაერს შიგნით. კიდევ არის ძალიან კომფორტული. შეუძლია აიწიოს და დაიწიოს ქვემოთ. და კიდევ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ამ სკამის აწყობა არის ძალიან ძნელი. ამიტომ თუ მე რეკომენდირებას გავაკეთებდი ამ სკამზე. ძალიან კომფორტულია და როგორც ხედავთ, ბორბლებიც აქვს, დადის და ტრიალებს კიდეც ასე. მე ძალიან მომწონს ამ სკამზე რო ტრიალებს, იმიტომ რომ მიყვარს ესეთი სკამები რო ტრიალებენ. როცა მოგინდება, შემოტრიალდები აქეთ, ან აქეთ ამ მხარეს. თუ მოგეწონათ მეგობრებო ჩემი ვიდეო, გთხოვთ დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ. კარგად.